თავი მე-18. გამოხდა მრავალი ხანი და მესამე წელს გამოეცხადა უფლის სიტყვა ელიას. წადიე ჩვენე აქაბს და მეც ვაწვიმებ მიწისპირზე. წავიდა ელია რომ შეჩვენებოდა აქაბს. დიდი შიმშილობა იყო სამარიაში. დაუძახა აქაბმა აბდიას სასახლის მოურავს. ძალზე ღვთისმოშიში იყო აბდია. როცა იზაბელის პობდა უფლის წინასწარმეტყველთ, წაიყვანა აბდიამ 100 წინასწარმეტყველი და 50-50 კაც მალავდა გამოქვაბულში. პურითა და წყლით ინახავდა მათ. უთხრა აქაბმა აბდიას. წადი და მოიარე ქვეყნის წყაროები და ხევები. იქნებ აღმოჩნდეს სადმე ბალახი, რომ როგორმე გამოკვებო ცხენები და ჯორები. და არ მოგვიხდეს პირუტყვის დახოცვა. დაინაწილეს ქვეყანა ერთმანეთში, ვინსად უნდა წასულიყო. აქაბი ერთი გზით წავიდა მარტო. აბდია მეორე გზით წავიდა მარტო. გზად იყო აბდია, რომ აჰა ელია შემოეყარა. იცნო დაეცა მის წინაშე და უთხრა. ნუ თუ შენახარ ჩემო ბატონო ელია? მიუგო, მე ვარ. წადი და უთხარი შენს ბატონს, აქ არის თქო ელია. თქვა აბდიამ, რა დავაშავე ისეთი რომ აქაბს უგდებ მოსაკლავად ხელში შენს მორჩილს? უფალს შენს ღმერთს გეფიცები, რომ არ დარჩენილა ხალხი ან სამეფო, სადაც შენს საძებრად არ გაეგზავნოს კაცი ჩემს ბატონს. ეუბნებოდნენ არარისო და ისიც დააფიცებდა სამეფოსა და ხალხს, რომ ვერ გიპოვნეს. ახლა კი მეუბნები წადი და უთხარი შენს ბატონს, აქ არისო ელია. გაგშორდები და არც კი მეცოდინება, სად გაგიტაცებს უფლის სული. მივალ ჩემს ბატონთან შესატყობინებლად, ვერ გიპოვნის და მომკლავ შენს მორჩილს. ყმაწვილკაცობიდანვე ღვთისმოშიშია შენი მორჩილი. განა არ უთქვამ თმისთვის, რაც გავაკეთე, როცა იზაბელი უფლის წინასწარმეტყველთ ხოცავდა, რომ ვმალავდი 100 წინასწარმეტყველს 50-50 კაც გამოქვაბულში. და პურითა და წყლით ვინახავდი. ახლა მეუბნები წადი და უთხარი შენს ბატონს, აქ არისო ელია. ხომ მომკლა, თქვა ელიამ. საბაოთ უფალს ვფიცავ, რომლის წინაშეც ვდგავა, რომ დღესვე ვეჩვენები მას. წავიდა აბდი აქაბის შესახვედრად და შეატყობინა. წამოვიდა აქაბი ელიას შესახვედრად. როცა დაინახა აქაბმა ელია, უთხრა აქაბმა: ეს შენ ახარ ისრაელის მაოხრებელო? თქვა: მე არ ამიოხრებია ისრაელი. შენ და მამაშენი სახლმა აოხრეთ, რომ დაივიწყეთ უფლის მცნებანი და ბაალების გზაზე წახვედი. ახლა დაგზავნე ხალხი და შემიკრიბე ქარმელის მთაზე მთელი ისრაელი და ბაალის წინასწარმეტყველნი 450 კაცი და აშერას წინასწარმეტყველნი 400 კაცი. იზაბელის სუფრას რომ უსხდნენ. დაგზავნა აქაბმა ხალხი მთელს ისრაელში და შეკრიბა წინასწარმეტყველნი ქარმელის მთაზე. მივიდა ხალხთან ელია და უთხრა: როდემდის უდაკოჭლობდეთ ორივე ფეხით? თუ უფალია ღმერთი გაყევით მას, თუ ბაალია მას გაყევით. სიტყვა არ დაუძრავს ხალხს. უთხრა ელიამ ხალხს: მე ერთი დავრჩი უფლის წინასწარმეტყველი, ბაალის წინასწარმეტყველი კი 450 კაცია. მოგცენ ორი კურატი. ერთი მაგათ ამოირჩიონ, შუა გაკვეთონ და შეშაზე შემოდონ. ოღონდ ცეცხლს ნუ შეუნთებენ. მეც გავამზადებ მეორე მოზვერს. შეშაზე შემოვდებ და ცეცხს არ შეგუნთებ. ახსენეთ თქვენი ღმერთის სახელი და მეც ვახსენებ უფლის სახელს. და ღმერთი, რომელიც ცეცხლით გაგვცემს პასუხს, ნამდვილად ღმერთი იქნება. მიუგო ხალხმა და უთხრა: კეთილი. უთხრა ელიამ ბაალის წინასწარმეტყველთ: ამოირჩიეთ რომელიმე კურატი. პირველად თქვენ გაამზადეთ, რადგან ბევნი ხართ. ახსენეთ ღმერთის სახელი, ოღონდ ცეცხლი არ შეუნთოთ. გამოიყვანეს კურატი, რომელიც მისცა მათ და გაამზადეს. დილიდან შუა დღემდე ახსენებდნენ ბაალის სახელს და უხმობდნენ: ხმა გაგვეც ბაალ, მაგრამ არც ხმა იყო და არც პასუხი. ხტოდნენ სამსხვერპლოს წინ, რომელიც გამართეს. შუა დღისას დაუწყო მათ დაცინვა ელიამ: მაგრად დაუყურეთ, რადგან ღმერთია იგი. ფიქრში ალბათ ან ვაი თუ რამე უჭირს, ან გზაში იყოს. იქნებ ძინავს და გაიღვიძებს. დიდხმაზე გაყვიროდნენ და თავიანთი ჩვეულებისამებრ თავს ისერავდნენ მახვილებითა და შუბებით, ისე რომ სისხლი ჩამოსდიოდათ ტანზე. შუა დღე გადავიდა, ისინი კი ისევ ქადაგადიყვნენ დავარდნილი ძღვენის შეწირვის ჟამამდე. მაგრამ არც ხმა ისმოდა, არც პასუხი, არც ჩქამი. უთხრა ელია მთელს ხალხს: ახლოს მოდით. მივიდა მასთან მთელი ხალხი და დაიწყო მან უფლის დანგრეული სამსხვერპლოს შეკეთება. აიღო ელია 12 ლოდი. რამდენი შტოც იყო ძეთაგან იაკობისა, რომლის მიმართ იყო უფლის სიტყვა: ისრაელი იქნებაო შენი სახელი. დააშენა ლოდებისგან სამსხვერპლო უფლის სახელზე. სამსხვერპლოს გარშემოავლო ორი სიამართლის ტევადობის თხრილი. დააწყო შეშა. შუა გაკვეთა კურატი და შეშაზე დადო. თქვა:
ავსეთ წყლით 4 ჩაფი და გადაასხით აღსავლელ მსხვერპლსა და შეშას. თქვა: გაიმეორეთ. მათაც გაიმეორეს. თქვა: მესამეთ გადაასხით. მათაც გადაასხეს მესამეთ. ჩამოედინა წყალი ირგვლივ სამსხვერპლოს და წყლით აივსო თხრილი. მსხვერპლს შეწირვის დრომ რომ მოაღწია, ახლოს მოდგა ილია წინასწარმეტყველი და თქვა: უფალო ღმერთო აბრაამისა, ისაკისა და ისრაელისა, გაცხადეს დღევანდელ დღეს, რომ შენ ახარ ღმერთი ისრაელში. მე კი შენი მორჩილი ვარ და რომ შენი სიტყვის წყალობით გავაკეთე ეს ყველაფერი. ხმა გამეცი უფალო, ხმა გამეცი, რათა გაიგოს ამ ხალხმა, რომ შენ ღმერთი ხარ უფალო და რომ შეგიძლია უკუმოაქციო მათი გულები. ჩამოვარდა უფლის ცეცხლი და შთან თქა აღსავლენი მსხვერპლი. შეშა ქვები და მტვერი, ამოლოკა წყალიც არხში რომ ესხა. დაინახა ეს მთელმა ხალხმა, პირქვე დაემხო და შეყვირა. ღმერთია უფალი, ღმერთია უფალი, უთხრა მათელია. შეიპყარით ბაალის წინასწარმეტყველნი, არავინ გაგიქცეთ. მათაც შეიპყრეს და ჩაიყვანა ისინი ელიამ ტიშუმის ხევში და იქ დახოცა. უთხრა ელიამ აქაფს: წადი ჭამე და სვირადგან, წვიმის ხმაური ისმის უკვე. წავიდა აქაბი, რომ ეჭამა და ესვა. ხოლო ელია ქარმელის თავზე ავიდა, მიწაზე გაწვა და პირისახე მუხლებში ჩამალა. უთხრა მსახურს: წადი ზღვისკენ გაიხედე. ისიც წავიდა და გაიხედა. თქვა: არაფერი ჩანს. უთხრა ელია: შვიდ გზის გააკეთე ასე. მეშვიდე ჯერზე თქვა: აჰა, მცირე ღრუბელი მუჭისოდენ ამოდის ზღვიდან. თქვა ელია: წადი უთხარი ახაბს, ეტლი შეკაზმე და გაბრუნდი, წვიმამ არ მოგისტროს თქო. ამასობაში ცამო იღრუბლა, ქარმა დაუბერა და წამოვიდა ხშირი წვიმა. შეჯდა ეტლზე აქაბი და ისრეყელისკენ გაემართა. და ხელი უფლისა იყო ელიასთან და შეიკრა თავისი ქამარი და ახაბის წინ რბოდა ისრეყელამდე.